უახლო ეს დღეებში საზოგადოების მხრიდან დასმულ ყველა კითხვას შესაბამისმა საგამოძიებო უწყებებმა პასუხი უნდა გასცენ. ასე გამოეხმა რადიო გიდახარია შაქარაშვილის საქმეს. მთავრობის მეთაურის განცხადებით შესაბამის საგამოძიებო უწყებებს აქვთ პირდაპირ ვალდებულება საზოგადოების წინაშე, რომ არ დატოვონ არც ერთი კითხვის ნიშანი. სამწუხაროა, რომ ეს რთული პრობლემა ვერ გადავლახეთ და ადამიანის ტრაგედიებს ხშირ შემთხვევაში ზოგიერთები ცდილობენ, რომ რაღაც პოლიტიკური კონიუნქტურისთვის გამოიყენონ. ეს თემა დავხურეთ. ეს რო არ მოხდეს, შესაბამის საგამოძიებო უწყებებს აქვთ პირდაპირი ვალდებულება ჩვენი საზოგადოების წინაშე, რომ უმოკლეს ვადებში არ დატოვონ არც ერთი კითხვის ნიშანი. აი, ბოლო კითხვა რაც შეიძლება იყოს, შეიძლება დაუსაბუთებელი, მაგრამ ბოლო მოქალაქესაც რო ქონდეს კითხვა, ამ კითხვაზე სასწრაფოდ უნდა იყოს გაცემული პასუხი. მე პირადად და ჩვენ ამის ძალიან ისეთი მძიმე გამოცდილება გვაქვს და ჩვენი გაკვეთილები უნდა ვისწავლოთ და შესაბამისად ყველა მისი მოვალებას მე დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება. უახლოეს საათებში და დღეებში ყველა დასმულ შეკითხვას საზოგადოების მხრიდან შესაბამისმა საგამოძიებო უწყებებმა პასუხი უნდა გასცენ. ეს არის მალთი ვალდებულება და მოვალეობა.